ვირჩევ პოზიტიურ რაღაცებს, ანუ პოზიტიური აქცენტები რა უფრო გამახარებს, ასე ვთქვათ. აბა, წავიდა პოლიტიკა. პოლიტიკა საერთოდ არ მახარებს. არა, რაც უფრო გამახარებს, ის პირველზე იქნება, რა თქმა უნდა. პოლიტიკა no. Talking to strangers. ანუ საუბარი თანატოლებთან ერთად. კი ბატონო, მესამეზე კიდე რა მახარებს სპორტი, ისე რა, მერვეზე. კიდე რა მახარებს texting მესიჯები ვიღაცასთან, ნუ კი, ხანდახან. კიდე რა მახარებს helping people, ნუ როცა ვიღაცას ეხმარები, რა თქმა უნდა. კიდე მუსიკა, მუსიკა მახარებს, კი, მიყვარს ძალიან, მოსმენა, სიმღერა, ასე შემდეგ. ცეკვა და მაიმუნობა მიყვარს, კი, მეორეზე. ვიღაცა რო ქორწინდება. ნუ, კი, ნუ თუ ახლობელია უფრო. შემდეგ puppies, ო, რა საყვარლებია, თუ საყვარლებია, მაგრამ აი ესენი თუ, ნუ არ ვიცი ისე რა თუ მახარებს, კაი, მეშვიდეზე. ეს დააყენებ და პირველზე. საჭმელი, აუ, ეხლა ამაზე უკეთესი თუ არაფერი არ იქნება, პირველზე როგორ დავაყენო? არა, ძალიან საზიზღრობო იქნება. აუ, ბებიები და ბაბუები, რა თქმა უნდა, პირველზე. My love..